მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო. ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს ვაგრძელებთ წმინდა გაბრიელ ბერის დროს ამ რუბრიკის გადაცემას. თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლე. ამ წიგნის ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია. წინა გადაცემაში ჩვენ შევჩერდით 159 გვერდზე შემდეგ ფრაზებზე. ძირს დაგდებული ორი ასანთის ღერო რომ ნახოთ გადაჯვარედინებული, ნუ დაადგამთ ფეხს. აი ამ სიტყვებზე შევჩერდით და მეც მინდა შევჩერდე 1-2 წუთი ამის შესახებ თქვა რომ რამხელა დიდი წმინდა მამა ყავდა და ყავს მამა გაბრიელის სახით, რომ აი ესეთი რამის თქმა მის გარდა ნეტა თუ ვინმე შეეძლო ამ ქვეყნადა რა. აი როგორ ასანთის ღეროებს როგორი მნიშვნელობა მიანიჭა, როცა ის უკვე ჯვარი ხდება, ანუ ჯვრის ფორმის ხედავთ და ამ ორი სიტყვით ადამიანში რამხელა კრძალულება, რამხელა მოშიშობა ჩასდო. და რასაკვირველია მათში, ვისაც წამს წმინდანის სიტყვის ძალის, მნიშვნელობის, ავტორიტეტის, იმ სიტყვის აუცილებლობის, შესრულების გესმით და კიდევ მინდა მოვაყოლო ამას ის, რომ მამა გაბრიელის გარდა ვინ გააკეთებდა ესეთ რამეს, დღევანდელ დღეს, აი ამ დღეებში მეტრო სამგორის წინ ბაზრის ჩასასვლელთან, სადაც უამრავი ხალხი ირევა, არ დიდი სისუფთავი და წესრიგით არის ადგილები ცნობილი, ესე ვთქვათ, სხვა დანარჩენ ადგილებთან თბილისში შედარებით, მაგრამ სწორედ ესეთ მიუსაფარ, ყველასაგან რო იტყვიან გათერილ ადგილას, ბაზრის შესასვლელთან, იქვე მარჯვნივ მესამე თუ მეოთხე ჯიხურია, ესე ვთქვათ, პატარა მაღაზია, ხატების, სადაც მოთქრიალებს და მოედინება მირონი, თანაც კეთილსურნელოვანი. აი ესეთ დამცირებულ ადგილას, ესეთ თითქოს რომ არც გინდა იგაიარო, ესე რო ვთქვათ. ძლიერნი და მდიდარნი ამა ქვეყნისანი დარწმუნებული ვარ, მაგ ადგილას საერთოდ არ გაივლიან ფეხითაც, ხო? ხო და არა და აი ამ ადგილას მოედინება სასწაულებით მირონი გაბრიელის ხატიდან კი არა თან. სურათიდან, აი უბრალოდ მისი სურათიდან. ესეც მინდა იცოდეთ. მეტროდან რომ ამოდიხართ, მეტრო სამგორიდან, გადადიხართ ქუჩაზე და მარჯვნივ არ ჩაუხვევთ ბაზართან, მარჯვნივ შევუყვებით გზას და მეოთხე ჯიხური მაღაზია არის, სადაც იმყოფება ეს მირონდინარე სურათი მამა გაბრიელის. ეხლა 159 გვერდიდან გავაგრძელოთ ამ წიგნის კითხვა, რომლის ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია. მეუფე თადეოზი, აც განსვენებული მიტროპოლიტი თადეოზი იორამაშვილი იხსენებს. ერთხელ იგი ხატების გასამშვენებლად მუშაობდა. ხელში გაშიშვლებული ელექტრომავთულები ეჭირა. უეცრად დიდი დენი მოვარდა. ცეცხლი გაყარა, მავთულები დაადნო. მან კი ჩვეულებრივად განაგრძო მუშაობა თითქოს და ვერც კი მიხვდა და გაკვირვებისგან დაბალ ხმაზე საყვარლად წამოიძახა. ასეთი რამ ბევრჯერ მოსვლია. მამა გაბრიელი ჩვენი საშინელი, მკაცრი, დაუნდობელი, დამძიმებული და უსიყვარულო სამყაროს ღვთიური სასწაული ბრძანდებოდა. გაბრიელ ბერი თავისი სენაკითა თუ მისივე ხელით ნაშენები ეკლესიით აძლევდა ადამიანებს მაგალითს. თუ როგორ უნდა მოპყრობოდნენ ხატებს, როგორ შეემკოდა და აებრძანებინათ სათანადო ადგილზე. სარწმუნოებრივ ღვაწლად უთვლიდა მათ, ვინც ჯეროვან პატივს მიაგებდა წმინდანთა გამოსახულებებს. ხატის კანონიკურობის შესახებ გაბრიელ ბერი ასე მსჯელობდა და მასწავლიდა. ხატებზე მამა ღმერთის გამოსახულება რომაა, ის ხატი არაკანონიკურია, მაგრამ რადგან ეკლესიამ დაუშვა შფოთისა და განხეთქილების თავიდან ასაცილებლად, ამიტომ დასაშვებია, რომ გქონდეს თან სიმბოლურადაა იგი შექმნილი. კითხვაზე შეიძლება თუ არა გულზე ორი სხვადასხვა ჯვარის გაკეთება? პასუხობდა, მთავარია სარწმუნოება და რა რწმენით გიკეთია. გაბრიელ ბერის ახლობელი ადამიანი ნანა მერკვილაძე იხსენებს. ერთხელ ერთმა მეგობარმა
დიდი ხნის ჯვარი მაჩუქა. ძალიან მომეწონა და გულზე დავიკიდე. დამინახეს თუ არა ჩვენი მრევლის ბიჭებმა შენიშვნა მომცეს. ნუ გიკიდია გარედან არ შეიძლებაო. იგივე მითხრა ქაშვეთის ეკლესიის მღვდელმა. ეპისკოპოსი ხომ არა ხარო? მე კი ძალიან მომწონდა ჯვარი. გული დამწყდებოდა რომ მომეხსნა. მამა გაბრიელის კელიაში შესვლის წინ ჯვარი მოვიხსენი და ხელში დავიჭირე. თან შესაფერ დროს ველოდებოდი, რათა მისთვის მეკითხა, შეიძლებოდა თუ არა ჯვრის ამ სახით ტარება. როგორც იქნა მიუახლოვდი და გულის ფანცქალით ვუთხარი. ჯვარი მაჩუქეს. ძალიან მომწონს და მინდა გულზე ვატარო თქო. აბა მაჩვენე. როგორ არა? ძალიან ლამაზია. ამის გაგონებისთანავე ჯვარი დავიკიდე და გახარებული გამოვედი კელიიდან. ყოველ შემხედრ ნაცნობს სიტყვის თქმას არ ვაცლიდი. ისე ვახარებდი, მამა გაბრიელმა მითხრა გეკიდოსო. რაზედაც ვეღარაფერს პასუხობდნენ. რადგან მამა გაბრიელმა გითხრა, ყველას უყვირდა, მაგრამ არაფერს მეუბნებოდნენ. იმ დღეს თეთრი სამოსი მეცვა. გზად მიმავალ წვიმა მომისწრო. ხედავ ჯვარს ფერი გაზდის და სამოსელს სვრის. იძულებული გავხდი მომეხსნა. ამის შემდეგ დავიკიდებდი თუ არა ჯვარს, მაშინვე წვიმა წამოვიდოდა და სველი ჯვარი სამოსელს მისვრიდა. განცვიფრებული დავყურებდი, ვერ გამეგო რატომ გაზდიოდა ფერი დასვლებისას, ბოლოს მივხვდი, რაშიც იყო საქმე. ეს იყო ჩემი დიდი სურვილის საწინააღმდეგო ნიშანი. გაბრიელ ბერისათვის ჯვარი იმ რწამსის სიმბოლო იყო, რითაც ადამიანები უფლის სადიდებელი საქმეებით დამაშვრალთა რიგებში დგებოდნენ. ჯვარი მოთმინებას ნიშნავს. ქადაგებდა იგი და პატიოსანი ჯვრით აღჭურვილებს მუდმივი დათმენისაკენ მოუწოდებდა. წმინდა ნინოს ვაზის ჯვრის შესახებ ასე მეუბნებოდა. წმინდა ნინოს ჯვარი რუსეთიდან რომ დააბრუნეს, ორივე ფრთა ჰქონდა დახრილი. იქ გაუფუჭდათ მოვლელობისაგან. რა მოხდებოდა აქ გაესწორებინათ და ოქროში ჩაესვათ. ეს ჩვენს დაცემულობაზე მეტყველებს. აბა ჩადით სამთავროს ტაძარში და ნახეთ, წმინდა ნინოს რომელ ძველ ხატზეა დახრილი ჯვარი გამოსახული. ჯვარზე ხომ ქრისტე გააკრეს და არა წმინდა ნინო. ერთხელ, როდესაც გარდაცვლილ მღვდელს ასაფლავებდნენ, მამა გაბრიელმა ხმამაღლა შეძახა. სად გაგონილა ქრისტეს მარხავდნენ. უეცრად პროცესია შეჩერდა, მამა გაბრიელი მიცვალებულს მიუახლოვდა, დაიჩოქა და ლითონის ჯვარი, რომელიც მიწაში არ იშლება, ახსნა. მის მაგივრად კი ხის სადა ჯვარი დაადო გულზე. ხატების შესახებ ამბობდა, ეს ხატები ისე მაქვს დაბრძანებული, რომ 50 მეტრს იქით არ გადიან. ყოფილა შემთხვევები, რომ მოუპარავთ, მაგრამ ისევ სირბილით უკან დაუბრუნებიათ. გაბრიელ ბელის ლოცვა კურთხევით წმინდანთა ხატები მისი სენაკის სიახლოვეს თავად იყრიდნენ თავს. სამთავროს ხშირი სტუმარი იხსენებს. ერთ დღეს სვეტიცხოვლის წინამძღვარმა არქიმანდრიტმა, ახლა მთავარ ეპისკოპოსმა იოსებმა და უკვე მიტროპოლიტმა რამდენიმე ახალგაზრდას გვთხოვა სვეტიცხოვლის ეზოში ნერგების დარგვაში მივხმარებოდით. დილადრიან წავედი სვეტიცხოველში, გულიჯიბეში ხატები მქონდა. დავიწყეთ ხეების დარგვა. მუშაობისას, რადგან გულიჯიბი არ მქონდა შეკრილი, ხატები თანდათან მიწაზე იყრებოდა. მინდორი ბალახით იყო დაფარული. ხატები ავკრიფებ, მხოლოდ ერთი მწვანე ფერის დასაკეცი ხატი ვერ ვიპოვე.
ნახევარ საათზე მეთხანს ვეძებდი, ყველა მეხმარებოდა, მაგრამ ამაოდ, ამან ჩემზე ძლიერი მოქმედა, რადგან ხატი რწმენაში შესვლის დროიდან თან დამქონდა. მეგობარმა მირჩია დახმარებისათვის მამა გაბრიელისათვის მიმემართა. მე მომერიდა და ლოცვის საშუალებით შევევედრე მამას ეციერს. მამა გაბრიელის ლოცვით მაპოვნინე უფალო. მიუხედავად იმისა, სვეტიცხოველში ვერ მოვიძიე ხატი, მაგრამ ჩემს სიხარულს საზღვარი არ ქონდა, როდესაც მამა გაბრიელის კელიის შესასვლელთან ვიპოვე. მის სენაკში შეკრებილ ერთმანეთის სიყვარულსა და გატანას ასწავლიდა. უხსნიდა, რომ ჭეშმარიტმა რწმენამ გულში უნდა დაისადგუროს და არა მხოლოდ გონებაში. ერთხელ მითხრა, დღეს მცხეთას დარჩები, განსაცდელი გელოდება და არ წახვიდე. წადი სვეტიცხოველში და წინამძღვარს უთხარი, ღამე იქ დაგტოვოს. მივედი სვეტიცხოველში და დარჩენა ვითხოვე. ერთი ოთახი გამომიყვეს, ოთახში მაგი დაიდგა, ზედ მარტო ახსარების წიგნი იდო. წიგნი ავიღე და ნელ-ნელა ჩავიკითხე. ის ღამე სულ ცოდვებზე ვფიქრობდი. დილით კი ახსარება ვთქვი და ვეზიარე. მამა გაბრიელთან როცა მივედი, მითხრა, მთელი საღამო შენთან ვიყავი. ჭეშმარიტი აღმსარებლობა მარტო ახსარების ჩაბარება როდია? მორწმუნე ხარ, მაგრამ რწმენამდე ბევრი გაკლია. მრავალჯერ უნდა დაეცე და ადგე. ცოდვილი ხარ, ეგ არაფერი. არა არ ცოდვა სინანულს აღემატებოდეს. ერთხელ მაცხოვრის ხატზე მიუთითა და იკითხა, ვინ არის ამ ხატზე გამოსახული? იცით ვინ არის ეს? გაკვირვებით შეხედეს. როგორ არ ვიცით? ეს ყველა მისის, ეს ხომ ქრისტეა. ვინ არის ქრისტე? ღმერთია. ნეტავ გაიცნოდ ღმერთი, ნეტავ გაუგოდ ღმერთს, თქვა აცრემლებულმა. მაცხოვარს არ უვლია ზანზალაკებით ხალიჩებზე. კარგად დაიხსომეთ, ეს დეკორაცია ღმერთს არ უყვარს. ქრისტე უბრალო კაცი იყო, ერთი პერანგი ეცვა. ღმრთისმშობლის მოქსოვილი, რომ დაეხეოდა ის პერანგი ღვთისმშობელი გაუკერავდა. როცა მაცხოვარი პატარა იყო, თამაშობდა და თან დურგლობას სწავლობდა. მამამის ეხმარებოდა. მეც მინდოდა ქრისტესთვის მიმებაძა და ამიტომ დურგლობა შევისწავლე. გაბრიელ ბერის ცხოვრება, როგორც თავადვე ამბობდა, ქრისტესთან ყოფნის, ქრისტესთან დამკვიდრების სურვილით იყო ახსავსე. მამა გაბრიელ არავინ ენატრება ქრისტეს. ის თვითონ არის სანატრელი. შიომ ღიმელის დღესასწაულზე მამა გაბრიელმა წმინდანის ხატი წინ დააბრძანა. ბერთან მისი მსგავსება იმდენად დიდი იყო, რომ იქ ყოფთ იმავე წამს ფიქრმა გაუელვა, როგორ გავს შიომ ღიმელს. წამიც არ იყო გასული, რომ მამა გაბრიელმა ბრძანა. ნახევარი შიომ ღიმელის მადლი ახლა აქ ტრიალებს. შიომ ღიმელის კვერთხიც მე მაქვს. აი და საუკუნეებისგან დამზრალი ბერული კვერთხი შემართა. მსგავსება იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ გაოგნებულნი შესქეროდნენ ჯერ ხატს და მერე გაბრიელ ბერს. მამა გაბრიელი ნელა წამოდგა და ხატი თავისკენ შეატრიალა. სამთავროს ეზოში ბლის ხის ქვეშ უყვარდა ჯდომა. მონასტრის სტუმარს თავისი ხატების მადლის გარეშე არ დატოვებდა. თუმცა
არც ის მოსწონდა, როცა მათი სილამაზე თვალს მოსჭრიდათ ხოლმე და კურთხევას ვეღარ ასრულებდნენ. ერთი მორწმუნე იხსენებს, სამთავროში სტუმრად ყოფნისას მითხრა, შედი ჩემს კელიაში და კონკულ ბარტყული გამომიტანე. შევედი თუ არა, ხატების სიმრავლემ გამაოცა. დიდი ინტერესით ვათვალიერებდი ხატებს და ამიტომ შემაგვიანდა. ბერმა რა ძალი და ღონე ჰქონდა დამიყვირა, გამოდი ჩქარა გარეთ. მეც სასწრაფო დავიღე კონკულ ბარტყული და მიუტანე. გააგრძელა ყვირილი. მივედი და მხარზე ვემთხვიე. მაშინ დამიყვავა და ხმადაბლა მითხრა. წადი ახლა და ქვაბი გამომიტანე. მორწმუნე ადამიანთა მიმართ მისი სიყვარული იმდენად დიდი იყო, რომ ეკლესიაში შეკრებილ ოჯახს უწოდებდა. და ასეც მიმართავდა, გაბრიელ ბერისთვის კი ოჯახი ის წმინდათა წმინდა სავანე იყო, სადაც უფლის სადიდებლად მებრძოლი და მოღვაწე სულები უნდა აღზრდილიყვნენ. მისი სიყვარული საერო კაცთა მიმართ ქრისტიანული ერთობით განისაზღვრებოდა. რაზეც ასე მტკიცედ გვასწავლის მოციქულთა თავი პავლე. პატიოსან არს ქორწილ ყოვლითავე და საწოლი შეუგინებელ. ებრაელთა მიმართ ეპისტოლე 13-4. მისთვის ოჯახის სიწმინდის დარღვევად მოიაზრებოდა ყოველგვარი ქცევა და კამათი, რასაც სიყვარულისთვის ბზარის გაჩენა შეეძლო. როდესაც მას ახალგაზრდა ქალმა კითხვით მიმართა, ჩემი მეუღლე ჰოლანდიაში მიდის საცხოვრებლად. მე კი არ მინდა წასვლა და რა ვქნაო? უპასუხა, კარგია რომ იქ წასვლას ერიდები. მაგრამ სადაც შენი ქმარი წავა, იქ უნდა წაყვე შენც. თუ ოჯახი დაინგრა, უფრო დიდი უბედურებაა. იგი დამორჩილდა ბერის სიტყვებს და როცა რამდენიმე წლის შემდეგ ჩამოვიდა, თქვა რომ მამა გაბრიელი მის ოჯახს სიმტკიცის ბურჯად ედგა. როცა მისი სურათი, რომელიც თან ჰქონდა წაღებული, დაიჭმუჭნებოდა, განსაცდელის მოახლოებას გრძნობდა. ხოლო ხიფათის გავლის შემდეგ სურათი ისევ სწორდებოდა. მას ხშირად მიმართავდნენ კითხვით, ჰქონდათ თუ არა მშობლებს იმედი, რომ რაც არ უნდა მძიმე ცოდვა აშორებდეთ შვილებს, უფლის სიკეთე და შეწყალებული სული კეთილქმედებით გამოისყიდდა ამას და მათ სულებს ერთად შეყრიდა. იგი მოურიდებლად მიახლიდა სიმართლეს. თქვენი შვილი რომ გველად გადაიქცეს და დაგიწყოთ გესლვა. რას იზამთ? ხომ ყველანაირად შეცდებით მის მოცილებას. იქ უფრო უარესია, თუმცა მშობლები მაინც ლოცულობენ თავიანთი შვილებისათვის. აი რას მეუბნებოდა გაბრიელ ბერი თვითმკვლელობის საშინელი ცოდვის შესახებ, ასე რომ უფლებთ ჭირისუფალ დგულს. ტყუილად არაა დაშვებული მათთვის კეთილი საქმის კეთება. თვითმკვლელს არ იხსენიებენ წირვაში. რადგან წირვაზე მოხსენიება იმ დროს ღმერთთან შეერთებას ნიშნავს. თუ ცოდვილი ადამიანი ამ ქვეყნიდან არ წავა განწმედილი, უფალთან მიახლოვებისას უფრო მეტად დაიტანჯება. როგორც ჭიანჭველა მივიდეს მზესთან და დაიწვება, ანდა შვილმკვდარ დედას ურჩევნია პანა შვიდზე იჯდეს, ვიდრე ქორწილში იყოს. ღმერთს ადამიანისთვის საწამებელი არ გაუჩენია, რაც შეეხება ჯოჯოხეთს. ჯოჯოხეთი ღვთის წყალობა. როცა ადამიანი გამწარებულია, ურჩევნია კედელს ახალოს თავი. კედელი შვებას აძლევს. თუმცა თავიც ტკივა. აქ რასაც კედელი აკეთებს, ისევე ჯოჯოხეთში ცეცხლი აოკებს ადამიანის სულს მეტი ტანჯვისაგან. საყვარელო მეგობრებო, რეკლამა ჩვენი ტელეარხის ეთერში. მამა გაბრიელ რომ ამბობენ 19 სექტემბერს მთავარანგელოზ მიქაელს სულები ჯოჯოხეთიდან ამოყავსო.
მართალია? არის ეს საეკლესიო გადმოცემა და სწავლება? მიქაელს კი არა. ღვთის წყალობას ამოჰყავს. მიქაელ მთავარანგელოზის მეშვეობით. მამა გაბრიელთან ყველა გულმკვდარი ეზიებდა ნუგეშს. მასთან მიდიოდნენ ჭირის უფალნი და დედები, რომელიც უსასოობას შეეპყრო. ერთი მათგანი იხსენებს, რომ როდესაც მათი ახლო ნათესავი გარდაიცვალა, ოჯახში ყველაფერი აირია. მისმა შვილმა ვერ გაუძლო ასეთ სტრესს და დამამშვიდებელი წამლების გამოყენებას მოუხშირა. დედამ თავისი ხელით შეუძინა პრეპარატების მოზრდილი დოზა და მოსკოვში გაატანა. არავინ იცის იქ რა მოხდა, ეს კი არა, რომ იგი გარდაიცვალა. ამის შემდეგ დედა თავს იდანაშაულებდა, ჩემი ხელით მოუკალი შვილიო. მასაც მცხეთისკენ გაბრიელ ბერის სავანეში მიასწავლეს გზა. სამთავროში ჩასული, მოკრძალებით დაჯდა საყდართან და ქვითინი დაიწყო. ვერც კი გაიგო, ისე მიუახლოვდა მოთქმით უცნობი. ქალი ვერ წარმოიდგენდა, ვინმეს თუ შეეძლო ასე გულმოკლული მოთქმა. თვითონ უნუგეშომ, სხვა როგორ ვანუგეშო, ჩემიც მეყოფაო. მიუტრიალდა მოტირალს და მისდა გასაკვირად ბერულად მოსილი ჭარმაგი კაცი იხილა. ეს კაცი გაბრიელ ბერი იყო. მან პირდაპირ თვალებში ჩახედა და გულშეძრულმა უთხრა: განა ღვთისმშობელი დედა არ იყო? მისი ერთადერთი ძე ჯვარს აცვეს. როგორ განიცდიდა დედის გული ამ სიმწარეს, მაგრამ თავი არ მოუკლავს, ღვთის ნებას მიენდო. ვინი ფიქრებდა, რომ ამ უბრალო სიტყვებით გამოჩენილი სარწმუნოებრივი ნუგეში მოუტანდა შვებას სასოწარკვეთილ დედას, მაგრამ მამა გაბრიელის სიტყვითა და ლოცვით თანადგომის ძალამ იმედი ჩასახა დედის გულში. გაბრიელ ბერი იმ ადამიანების შემწედა ნუგეშის მცემელიც იყო, ვისაც ოჯახური წინააღმდეგობების გამო სიცოცხლე სატანჯველად ქცეოდათ. ერთი მორწმუნე იხსენებს: მე მონასტერში სიარული რომ დავიწყე, ოჯახი ამას ჩვეულებრივად შეხვდა, მაგრამ როცა ძალიან მოუხშირეს სიარულს, ოჯახის წევრები დააფრთხნენ და მამაჩემი, რომელთანაც ყოველთვის შეხმატკბილებული ურთიერთობა მქონდა, კაცი, რომელსაც ხმამაღალი სიტყვა არ უთქვამს, ისე ამიხირდა, რომ კინაღამ ხელით გამოიწია ჩემკენ. გაოცებული ვუყურებდი, ასეთი მამა ჯერ არ მენახა. ვიფიქრე, არ გაგიჟდეს მეთქი და გავეცალე. მეორე დღეს ჩუმად გავიპარე მცხეთაში და მამა გაბრიელთან მივედი. როგორც ყოველთვის დიდი სიყვარულით მიმიღო, არაფერი მithქვამს, ჩუმად უსმენდი მის საუბარს, მოულოდნელად შემეკითხა: როგორი მამა გყავს? სულ გადამავიწყდა მამაჩემთან კონფლიქტი და უპასუხე: შესანიშნავი მამა მყავს. უზომოდ კაცთმოყვარე და კეთილი. კითხა: ჩემთან რომ მოდიხარ, ხომ არ გეჩხუბება? გამეცინა და უთხარი: მხოლოდ ერთხელ მეჩხუბა, ისიც ჩემი ბრალი იყო, მე გავაღიზიანე მეთქი. მითხრა: ილოცე შენი მშობლებისათვის, ისინი ძალიან კარგები არიან და გულში წყენა არ ჩაიტოვო. იმ დღიდან მამა სუფრასთან რომ დაჯდებოდა, პირველ თუ არა მეორე სადღეგრძელოს ასე სვამდა: გაუმარჯოს მაღლა ღმერთს და დაბლა ჩემი მარინას ბერს. ერთი მორწმუნე იგონებს: ჩემი მშობლები ავად იყვნენ. ვაპირებდი მამა მეზიარებინა, დედის ზიარებას კი არ ვჩქარობდი, რადგან დარწმუნებული ვიყავი, რომ გამოჯანმრთელდებოდა. მამა გაბრიელმა მცხეთიდან მეგობრის პირით შემომითვალა. ორივე, მამაც და დედაც სასწრაფოდ აზიაროსო.
ცოტა არ იყოს გამიკვირდა. ერთ დღეს ორივე ვაზიარეთ. რამდენიმე დღეში მამა გარდაიცვალა. შემდეგ კი დედა ლოგინა ჩავარდა და მისი სულიც უფალმა მიიბარა. ვიდექი და ღმერთს მადლობას ვწირავდი. გაბრიელ ბერის ლოცვის ძალა მათთვისაც შვების მომტანი იყო, ვინც შვილის შეძენას ნატრობდა. იგი მათთვის ლოცულობდა და შუამდგომლობდა მაცხოვართან, რათა გამრავლებულიყო მორწმუნე ერი. ადრე მამა გაბრიელს ხშირად ვეკითხებოდი, რა ვქნა, შვილი არ ამყავს, ის სულ პასუხობდა, უფალი სიბრძნით განაგებს. უფალს მთელი სამყარო უპყრია, არ დაკარგოდ იმედი. მე მაინც ვუმეორებდი, მაგრამ იმავე პასუხს ვიღებდი. ერთხელაც ასე მიპასუხა. აბრამს ეყოლა ისააკი. ნათქვამი ზუსტად დაემთხვა ჩემი მეუღლის ფეხმძიმობას. გარკვეული დროის გასვლის შემდეგ მამა გაბრიელმა მითხრა, საეკლესიო ბიჭი გეყოლება. იცი რა ლამაზია? სულ სამი შვილი შეგეძინება, ბიჭი, გოგო და ბიჭი. მართლაც უფლის წყალობითა და გაბრიელ ბერის ლოცვით შემეძინა ნიკოლოზი, ნინო და გიორგი. მისი წინასწარ მეტყველება ახდა. მამა გაბრიელმა დამოძღვრა, შეიძლებოდა თუ არა რომ ორსულ მეუღლეს ემარხულა. სად გაგონილა ორსული და მეძუძური მარხვას ინახავდეს? როცა პირველი შვილი შემეძინა, ვკითხე, როდისა ბავშვის მონათვლა უმჯობესი? სული და ხორცი ერთად იქმნება, ჩასახვისთანავე. ბავშვი როცა ჩაისახება, დასაწყისში სამშვინველით ცოცხლობს. ხოლო შემდეგ უფალი დედის საშოშივი აძლევს სულიწმინდის მადლს, გონიერ სულს, რათა შემდეგ სიცოცხლე გაგრძელდეს. გამზადებული სული ჩადის ჭურჭელში, ჩასახვიდან ასე მეოთხე თვეს. ამ დროს ბავშვი მუცელში შეიძრება და ხელს მოირტყამს, ანუ მიანიშნებს რომ აიმეც მოვედიო. აბორტის მქმნელნი თავს ინუგეშებენ, ჯერ არაფორმირებულ ნაყოფს ვაცილებთო. მაგრამ ის კი ვერ შეუგნიათ რომ ჭურჭლის განადგურებით სულს არ აძლევენ განხორციელების საშუალებას. სიკვდილი ხომ სულისა და ხორცის გაყრაა? ჩვილი მერვე დღიდან მე-40 დღის ჩათვლით უნდა მოინათლოს. თუ სიცოცხლე საფრთხეშია, მაშინ მერვე დღემდეც შეიძლება. თუ 40 დღეს გადააცილე და მე ამ ბავშვს რაიმე დაემართა, მშობლები იქნებიან ღვთის წინაშე პასუხისმგებელნი, რადგან არ მონათლეს. მე-40 დღემდე გარდაცვალებულნი ძველ რჯულში არიან. ხოლო 40 დღის შემდეგ გარდაცვლილი მოუნათლავი ბავშვები დროებით ჯოჯოხეთში მიდიან, მაგრამ არ იტანჯებიან. სხედან ტალახში და არ ისჯებიან, რადგან ისინი ანგელოზთა სულებია. განკითხვის დროს ამოდიან მათი სულები ჯოჯოხეთიდან. თავისუფლდებიან ყველაფრისაგან, ოღონდ ღვთის დიდებას ვერ იხილავენ, რადგან სულიწმინდა არ აქვთ მიღებული. სანამ ბავშვს მონათლავ, საწოლში გვერდზე დაუდე ჯვარი. მონათლულ ბავშვს შეიძლება ბოროტი ებრძოდეს, ან ავადმყოფობა აწუხებდეს, ის ხომ ვერ გეტყვის. და ამიტომ ღვთელმა ჯვარცმული ჯვარი წაუკითხოს ლოცვა ყრმისა, სნეულებასა ზედან. ნათლობას ანგელოზის ვერ დაუდგება წინ, ბაბუასაც შეუძლია. შვილი მონათლოს,
ნათლია პასუხისმგებელია ნათლულზე, რათა არ დაიღუპოს ნათლული სულიერად. თუ ნათლია ეუბნებოდა, ხოლო ნათლული არ უჯერებდა, მაშინ ნათლიას ბრალი არ აქვს. მამა გაბრიელ, როცა ადამიანი გარდაიცვლება, რატომ არის წესად ოჯახის წევრების მონათლა 40-მდე? მიცვალებულს მე-40 დღის მცირე სამსჯავროზე ისიც მოეკითხება, თუ ვინმე მისი ოჯახის წევრთაგან უნათლავი დატოვა. წმინდა ნათლობის შემდეგ კი მადლი მისდის მიცვალებულს. ბავშვი ნათლის რწმენით ინათლება. როცა ნათლია ურწმუნოა, მშობლების რწმენით და თუ მშობლებიც ურწმუნონი არიან, მღვდლის რწმენით. ადამიანს ნათლობით მიეტევება ადამის წინაპართა ცოდვები, ხოლო წმინდა ემბასთან პირადი ცოდვების სინანულის გარეშე მისული მოზრდილები ნათლობით უფრო მეტად დაისჯებიან, ვიდრე ირგებენ. გაბრიელ ბერმა ამ საუბრით დიდი იმედი ჩაგვისახა, რომ ჩვენი შვილები მისი ლოცვისა და მაცხოვრის შეწვენით მოიპოვებენ თავიანთ ადგილს. როცა ბავშვი მოინათლა, მივედით მამა გაბრიელთან, რომელმაც გვითხრა, სადაც პატარა ბავშვია, ის სახლი ნაკურთხია და უფალი ცალი თვალით უყურებს ამ სახლს. 3 წლამდე ბავშვი ღმერთს დაატარებსო. ბავშვი ხშირად ავადმყოფობს, წამლებს ვაძლევთ. რაც შეგვიძლია ყველაფერს უკეთებთ, ლოცვებს არ ვაკლებთ. და რატომ არის ასე მშობლების ცოდვების გამო ხომ არ ხდება ეს? არა. თქვა მან პასუხად. უფალი მას თავიდანვე აჩვევს განსაცდელს. შემდგომში გამოადგება. მხოლოდ ილოცეთ მისთვის დედის ლოცვას დიდი ძალა აქვს. პირდაპირ უფლის ტახტამდე ადის. იშვიათად თუ გავხდებოდი ავად, ვილოცებდი და ღვთისწყალობით გამოვჯანმრთელდებოდი ხოლმე. ერთხელაც ისე ავად გავხდი, წელიწადზე მეტი ვიტანჯე. ბევრი ვილოცე პარაკლისებს ვიხდიდი, წმინდაზეც ვიცხებდი, მაგრამ არაფერმა მიშველა. მერე მივედი მამა გაბრიელთან და შევჩივლე. არაფერი მშველის და რა ვქნა, რა ცოდვის გამო მაქვს ეს ავადმყოფობა? მიპასუხა, ცოდვების გამო კი არა. უფალი შენ უძლურებას გიჩვენებს, რომ არაფერი შეგიძლია. მაგარი რომ გეგონა, შენი თავი, აბა რა გეგონა? დამამშვიდა და მითხრა, ჩაატარე 3 პარაკლისი, ერთი ღვთისმშობლის სახელზე, მეორე წმინდა ნინოსი, მესამე წმინდა გიორგის და ყველაფერი კარგად იქნება. ამის მერე ჩავატარე 3 პარაკლისი და ღვთისწყალობით მალე მოვრჩი. პარაკლისები და ლოცვები მანამდეც არ დამიკლია, ახლა კი მისი კურთხებით მომხედა უფალმა. წყლის სხურებით მონათლული ქალი მივიდა მამა გაბრიელთან. რათა გაეგო მონათლულად ითვლებოდა თუ არა. როცა კელიაში შევიდა, ბერს უცნაური ქცევა დაეწყო. რა მოხდა მამა გაბრიელ? კითხა მანდილოსანმა. შვილო, რამხელა ანგელოზი გიდგას გვერდით. უპასუხა გაბრიელ ბერმა და ამ სიტყვებით მიახვედრა მონათლული რომ იყო. იმ ქალბატონს შეეშინდა და მითხრა, ვაიმე, ქერუბიმი ხომ არ მიყენია გვერდით. ერთი ახალგაზრდა ქალი, რომელსაც დიდი ხნის განმავლობაში შვილი არ უჩნდებოდა და ექიმებაც უთხრეს, რომ არ გეყოლებაო. რჩევისათვის მივიდა გაბრიელ ბერთან, მან კაცრად უთხრა, სანამ ჯვარს არ დაიწერთ, აქ არ მოხვიდეთ, ჯვარს რომ დაიწერთ, მოდით. ჯვარი რომ დაიწერეს, ღვთისწყალობით მალევე შვილი შეეძინათ. მართლმორწმუნე მრევლის ოჯახებისთვის ზრუნვა გაბრიელ ბერის ყოველწუთიერი ყოფის საგანი იყო.
ჩემს მეუღლეს ექიმა ძროხის ღვიძლი დაუნიშნა. როდესაც გაბრიელ ბერთან მივედი, ჩემდა გასაკვირად ბერმა ძროხის ღვიძლი მომცა და მითხრა: "ვიცი, ოჯახში გჭირდებათ და ჩემს სახელზე მოხარშეთო." მისთვის კეთილმორწმუნეთა მიმართ დახმარების ფორმა ისეთი უბრალო და უშუალო იყო, რომ არავის შეეძლო ამის ხაზგასმა. მხოლოდ რამდენიმე ხნის გავლის შემდეგ უკვირდათ. საიდან წოდებოდა ბერის სული და გული მათი ოჯახების ყოველდღიურ ყოფას. მან ყველაფერი წინასწარ იცოდა და ცდილობდა თავისი მოკრძალებული წვლილი შეეტანა მათ ცხოვრებაში. გაბრიელ ბერი ოჯახსა და მის წევრებზე ზრუნვას დიდ ღვაწლად მიიჩნევდა და ადამიანის ერთ-ერთ უპირველეს მოვალეობა თვლით ამბობდა: კაცს თუ ოჯახის წევრი ავად ყავს და თვითონაა მომვლელი, რა აზრი აქვს წირვაზე მის წასვლას? თავად მრევლს საკუთარ ოჯახად თვლიდა. გაბრიელ ბერისგან მომისმენია, როდესაც ცოლქმარი ეკლესიურია, ჯვარდაწერილი და ქალი მშობიარობას გადაჰყვება, განუკითხავად შედის სასუფეველში. როცა ეკლესიურ ახალგაზრდას უსამართლოდ მოკლავენ, ღმერთიც არ განიკითხავს მას, რადგან იქნებ 60 წელი უნდა ეცხოვრა და წმინდანი გამხდარიყო. თან სისხლით იწმინდება, ამიტომაც არ განიკითხავს. კვლელს კი უფალი თვითონ დაეძებს, რათა შთანთქას. გაბრიელ ბერთან მისი მრევლის წევრებს არ ერიდებოდათ ოჯახურ პრობლემებზე საუბარი. მისგან იღებდნენ რჩევებს, თუ როგორ მოეწესრიგებინათ თავიანთი საერო ყოფა, ისე რომ სულისა და ხორცისათვის ერთდროულად სასარგებლოდ ეცხოვრათ. ერთხელ ისიც შევჩივლე, ცოლი არ მემორჩილება და რა ვქნა, რა ვიღონო მეთქი. ეგ არაფერი. თითქმის ყველა ოჯახში ასია. აქ მთავარია სიყვარული. სიყვარული თუ გექნებათ, ერთმანეთს გაუგებთ და დაემორჩილებით. ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, საყვარელო დანო და ძმანო, დღევანდელ დღეს ამ ადგილას შევწყვიტოთ მამა გაბრიელზე ამ საოცარი წიგნის კითხვა, რომლის სათაურია თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა, რომელიც 163 გვერდზე დღეს დავამთავრეთ და უფალს ვთხოვოთ, რომ ჩვენი სიცოცხლეც ისე კეთილად გაერძელებინოს, ისეთი სინანული მოემადლებინოს ყოველი ჩვენთაგანისთვის, ქართველი ერისათვის, რომ საბოლოოდ შევბრუნებულიყავით პირით ღვთისკენ, მოგვენანიებიოს ჩვენი აურაცხელი ცოდვები, აღარ დაგვეცინოს არავისთვის, ვინც გვეტყვის, რომ ერს მეფე ჭირდება მართლმადიდებელი და არა პრეზიდენტები და პრემიერები და ეს სისტემა, რომელიც სულ ახლახანაა მოგონებული და არ არის ღვთისგან მხოლოდ დაშვებულია. რაღა დაშვებულია, რაც ღვთისგან არის, პირდაპირ ის გზა ავირჩიოთ და ესე გადავრჩებით, ცხონდებით და საბოლოო ბოლო ჟამის აი ამ პერიოდში ქართველი ერი კიდევაც გაბრწყინდება ამ გზით. ღმერთმა ინებოს. ამინ.